ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. ავიაკატასტროფის ადგილზე სამძებრო სამუშაოების არეალი გაიზარდა. სამძებრო ოპერაციაში ერთობლივად არიან ჩართულები საქართველოს, თურქეთის და აზერბაიჯანის ძალები. წინასწარი ინფორმაციით დაღუპულია ბორცვზე მყოფი 20 პირი, მათ შორის სამხედროები და ეკიპაჟის წევრები. შექმნილია ოპერატიული შტაბი, ღონისძიებებს ადგილზე ხელმძღვანელობენ საქართველოს შინაგან საქმეთა და თავდაცვის მინისტრები. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოვარდნილ თურქეთის სამხედრო სატვირთო თვითმფრინავს F-16-ის სათადარიგო ნაწილები გადაჰქონდა. ბორცვზე კი სპეციალისტები იმყოფებოდნენ. რეაქტიული გამანადგურებლები, რომლებიც 8 ნოემბერს ბაქოში გამართულ სამხედრო აღლუმში მონაწილეობდა, აზერბაიჯანიდან უკან თურქეთში მიჰქონდათ. ნათია წითელაური უმუშაობს ადგილზე, ის პირდაპირ ეთერშია. ნათია, ბოლო ინფორმაციას ველოდებით ჩვენგან. დიახ, თამარ, სამძებრო საგამოძიებო მოქმედებებისთვის არეალი გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ახლა უკვე მედია საშუალებებს შემთხვევის ადგილიდან რამდენიმე ასეული მეტრის მოშორებით გვიწევს მუშაობის გაგრძელება. ეს ალბათ შესაძლოა ვივარაუდოთ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე. ხდება ცოტა ხნის წინ კი თურქეთის თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რაც მედიაშიც ვრცელდება იმასთან დაკავშირებით, რომ ბორცვზე მყოფი 20 პირი არის გარდაცვლილი, მათი ვინაობაც არის გასაჯარავებული და შესაძლოა აქედან გამომდინარე ახლა უკვე ვივარაუდოთ, რომ ჩვენგან მარჯვნივ მთის ფერდობზე იმყოფებიან სამართალდამცველები, რომლებიც ნაპოვნი ცხედრების გადმოსვენების ოპერაციას ახორციელებენ და ამ ღონისძიებაში ჩართული არიან როგორც ქართული მხარე, ასევე თურქეთის და აზერბაიჯანის წარმომადგენლები. რაც შეეხება მიზეზებს, ჯერჯერობით აქ ადგილზე რაიმე სახის კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით ოფიციალურად არ გაკეთებულა, თუმცა უცხოურ მედიაზე დაყრდნობით შესაძლოა მიმაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ უცხოურ მედიაში აქტიურად განიხილავენ, რომ ავიაკატასტროფის მიზეზი შესაძლოა იყოს ბორცვზე ტვირთის არასწორი გადანაწილება, ან შესაძლოა ეს იყოს თვითმფრინავის გაუმართაობა, თუმცა მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია და მე უცხოურ მედიაზე დაყრდნობით გიყვებით. სხვა ვითარება აქ შეიძლება ითქვას, რომ ღამისგან განსხვავებით არის უცვლელი, ისევ ამ დრომდე ინტენსიურად მიმდინარეობს სამძებრო საგამოძიებო მოქმედებები. აქ იმყოფებიან თურქეთის და აზერბაიჯანის მედიის წარმომადგენლებიც, რომლებიც აქტიურად აშუქებენ აქ მიმდინარე პროცესებს. ადგილზე ამ დრომდე აქტიურად აგრძელებს მუშაობას საკოორდინაციო ოპერატიული შტაბი, რომელსაც ხელმძღვანელობენ თავდაცვის და შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრები და ახლა მათგან ველოდებით უფრო მეტ დეტალს საგამოძიებო პროცესებთან დაკავშირებით და როგორც ცნობილია, ცოტა ხანში ისინი უკვე მედიასთან გააკეთებენ კომენტარს. რაც შეეხება გუშინდელ დღეს, უფრო დეტალურად რომ გავიხსენოთ და მაყურებელს ქრონოლოგიურად მივაწოდოთ ინფორმაცია, როგორც ცნობილია, 14 საათსა და 19 წუთზე აზერბაიჯანიდან განჯის აეროპორტიდან თურქეთის კუთვნილმა სამხედრო სატვირთო თვითმფრინავმა თურქეთის მიმართულებით დაიწყო ფრენა, დაახლოებით 8 კილომეტრი ჰქონდა მას უკვე ჰაერში აფრენილი, რის შემდეგაც უკვე რადარებიდან გაქრა და საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე 5 კილომეტრში სიღნაღის მუნიციპალიტეტში ავარიული დაშვება განიცადა და ავიაკატასტროფის ადგილი სწორედ ივრის ჭალა, სადაც ჩვენ უკვე მეორე დღეა მუშაობთ. ახლა მთავარი კითხვა, როგორც საქართველოსთვის, ასევე თურქეთისთვის და აზერბაიჯანისთვის ბუნებრივი არის, რა გახდა ავიაკატასტროფის მიზეზი. ამ მიმართულებით აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი მომხდარზე გამოძიება დაიწყო 275 მუხლის მეოთხე ნაწილით, რაც საჰაერო ტრანსპორტის უსაფრთხოების დარღვევას და ექსპლუატაციის წესვის დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანების სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. მადლობა, ნათია წითელაური საუბრობდა ადგილიდან კურიერის პირდაპირ ეთერში, მან ბოლო ინფორმაცია მოგვაწოდა. სამძებრო სამაშველო ოპერაცია კი საქართველო-აზერბაიჯანის საზღვართან მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა. ადგილზე იმყოფებოდნენ საქართველოს თავდაცვისა და შინაგან საქმეთა მინისტრები, სახელმწიფო რწმუნებული და შესაბამისი დანაყოფების წარმომადგენლები. ავიაკატასტროფა გუშინ დაახლოებით 3 საათისთვის მოხდა. თვითმფრინავი საქართველოს ტერიტორიაზე აზერბაიჯანის საზღვრიდან 5 კილომეტრში ჩამოვარდა. თურქეთის თავდაცვის სამინისტრო დაღუპული სამხედროების ვინაობას ასახელებს. Associated Press-ი თურქეთის თავდაცვის მინისტრის განცხადებაზე დაყნობით წერს, რომ საქართველოში ჩამოვარდნილ თურქეთის სამხედრო სატვირთო თვითმფრინავის ბორცვზე მყოფი 20 პირი დაიღუპა. თურქეთის თავდაცვის სამინისტრომ დაღუპული სამხედროების სახელები და ფოტოები გავრცელა, მათ შორის არიან პილოტი, თვითმფრინავის ტექნიკური სამსახურის უფროსი, სერჟანტები, საჰაერო შტაბის უფროსი და ოფიცრები.
თურქეთის პრეზიდენტს მიუსამძიმრა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძე რეჯეპ ტაიპ ერდოღანს ტელეფონით ესაუბრა. გულწრფელი სამძიმარი გამოუცხადა პრეზიდენტ ერდოღანს საქართველოში თურქეთის საჰაერო ძალების სატვირთო თვითმფრინავის ტრაგიკული ჩამოვარდნის გამო. ამ რთულ დროს საქართველოს სრულ სოლიდარობას უცხადებს თურქ მეგობრებს, წერს X-ზე ირაკლი ყობახიძე. სატელეფონო საუბრის შესახებ ინფორმაცია თურქეთის პრეზიდენტის ადმინისტრაციამაც გავრცელა. გავრცელდა საქართველოს პრეზიდენტის სამძიმარი. ეს შემზარავი ტრაგედია ჩვენთვის უდიდესი ტკივილის მომტანია. ამ რთულ დროს გვიგულეთ თურქი ხალხის გვერდით, წერს სოციალურ ქსელში მიხელ ყაველაშვილი. მომხდარის გამო მწუხარებას გამოთქვამ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ჩემი ფიქრები დაღუპული ეკიპაჟის წევრების ოჯახებთანაა. ამ მწუხარების ჟამს სოლიდარობას ვუცხადებთ თურქეთს, წერს შალვა პაპუაშვილი. მინდა გამოვხატო ჩვენ მწუხარება საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოვარდნილი თურქეთის სამხედრო თვითმფრინავთან დაკავშირებით. მე გუშინ თურქეთის პარლამენტის თავმჯდომარეს მიუსამძიმრე საჯაროდ და ვიზიარებთ ამ მწუხარებას, გავართ ამ დღეებში თურქ ხალხთან ერთად ამ ტრაგედიის წინაშე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა იარაღის სამალავი აღმოაჩინა, საიდანაც სხვადასხვა სახის ასაფეთქებელი და საბრძოლო მასალა ამოიღო. უწყების ინფორმაციით ჩატაევისა და მისი დაჯგუფების წინააღმდეგ 2017 წელს დაწყებული გამოძიების ფარგლებში კონტრტერორისტულმა ცენტრმა მიიღო ოპერატიული ინფორმაცია, რომ დაჯგუფების კუთვნილი საბრძოლო მასალის ნაწილი მათი განეიტრალების შემდეგ წლების განმავლობაში ინახებოდა წყაროს მიერ მითითებულ ადგილას, რის შემდეგაც კონტრტერორისტული ცენტრის თანამშრომლებმა თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ლეჩურის მიმდებარე ტყის მასივში სამალავში აღმოაჩინეს ცეცხლსროლი იარაღი, 5 მჭიდი, 161 ვაზნა, 3 ხელყუმბარა, სხვადასხვა სახის ასაფეთქებელი ნივთიერება, მათ შორის ტროტილი. ასევე პირველადი დახმარების სამედიცინო ნივთები. გამოძიება 5 მუხლით მიმდინარეობს. ქურდობის ფაქტზე პროკურატურამ ხაშურის საკრებულოს თავმჯდომარის ყოფილი მოადგილე და მასთან კავშირში მყოფი 2 პირი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ლევან გამრეკელი, პაატა ნოუზაძესთან და რომან მეტივიშვილთან ერთად 2020-23 წლებში ფარულად დაეუფლა შიდა ქართლის ტერიტორიაზე არსებულ 5 მილიონი ლარის ღირებულების სახელმწიფოს კუთვნილ მილსადენებს. მათ ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილ დიდი ოდენობით ქურდობაში ადანაშაულებენ და 10 წლამდე პატიმრობა ელით. გამოძიება 177 მუხლით მიმდინარეობს, რაც გულისხმობს ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილ დიდი ოდენობით ქურდობას. სავარაუდოდ დღეს გაიმართება საქალაქო სასამართლოში სფერო ჰოლდინგის დამფუძნებლის გივი წულეისკირის პროცესი. პროკურატურა აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობას ითხოვს. საქმე ეხება დიდი ოდენობით თანხების სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით მითვისებას. წულეისკირის გარდა სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო სფერო ინვესტის დირექტორის გიორგი მურუსიძის წინააღმდეგაც. გამოძიების ინფორმაციით 3 წლის განმავლობაში წულეისკირმა და მურუსიძემ ფიზიკურ პირებთან უძრავი ქონების დროებით საცხოვრებლად გადაცემის შესახებ ხელშეკრულებები გააფორმეს. 300-მდე მოქალაქის ორგანიზაციის ანგარიშზე ჩაარიცხნეს 12 მილიონამდე ლარი, ნაკისრი ვალდებულებები კი არ შეასრულეს. ორმაგ სტანდარტად აფასებს ქართული ოცნება უკრაინაში კორუფციულ სკანდალს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ უკრაინაში მიმდინარე მძიმე პროცესებსა და კორუფციაზე ევროკავშირში თვალხუს ხუჭავენ და ამტკიცებენ, რომ ქვეყანა რეკომენდაციებს ასრულებს. უკრაინის ანტიკორუფციულმა სააგენტომ სახელმწიფო ენერგეტიკულ კომპანიაში მასშტაბური კორუფციული სქემა გამოაშკარავა. კორუფციული სკანდალის გამო თანამდებობას ტოვებს ქვეყნის იუსტიციის მინისტრი. ამავე სკანდალში ფიგურირებს ზელენსკის მეგობარი და მისი სტუდიის თანადამფუძნებელი თემურ მინდიჩი, რომელმაც ქვეყანა უკვე დატოვა. შხერეკა ჩატარდა იმ პირების სახლებშიც, რომლებიც ზელენსკის უახლოეს გარემოცვას წარმოადგენენ. საუბარია 100 მილიონის მითვისებაზე. ანტიკორუფციული ბიურო აცხადებს, რომ მათ შექმნეს კრიმინალური ორგანიზაცია, აკონტროლებდნენ სახელმწიფო ენერგეტიკული კომპანიის შესყიდვებს და იღებდნენ უკანონო შემოსავალს. ამოღებულია დიდი ოდენობით თანხა. ამ თემაზე ნანა გოგატაძე მუშაობს, ის დეტალებს მოგყვება. ნანა, გისმენთ. უკრაინაში მიმდინარე მოვლენებისა და კორუფციული სქემების გამოვლენის ფონზე ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მიმართ უსამართლო შეფასებებზე და ორმაგ სტანდარტზე საუბრობს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. ღიად ამბობს, რომ ის თანხები, რაც უკრაინაში დასახმარებლად იგზავნებოდა, რეალურად მოხმარდა კონკრეტული პირების გამდიდრებას. შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ მაშინ, როდესაც უკრაინაში კორუფციის დონე გაცილებით მაღალია ვიდრე საქართველოში, ევროკავშირის მხრიდან უკრაინა
მოწინავე ადგილზეა ვიდრე საქართველოს, შესაბამისად ეს შეფასება მისივე განცხადებით არის უსამართლობის და ორმაგი სტანდარტის მორიგი ილუსტრაცია. როდესაც ასეთი მასშტაბის კორუფციული დანაშაულები გამოვლინდა, თან გამოვლინდა როგორც იკვეთება და ჩანს გარედან ჩარევით, ეს არ არის შიდა და ამაზე ბევრი საუბრობს კიდევაც, რომ ეს არის გარედან მითითებით განხორციელებული დაჭერები და გამოვლენა, ასე ვთქვათ, არის კორუფციული გარიგებებისა. ეს ფული რა გონია თქვენ უკრაინის ეკონომიკიდან მშობილი ფული არის, ფაქტია და ამიტომაც არის სწორედ გარედან დაჭერები, რომ ეს არის ის თანხები, რომელიც უკრაინაში მიდის სავარაუდოდ არის ის თანხებიდან, რომელიც მიდის უკრაინაში დახმარების სახით. ამიტომ აქ არის ორმაგი პრობლემა. ერთი ეს არის, რომ აღმოჩნდა სავარაუდოდ, როდესაც ასეთი მასშტაბის კორუფცია არის, აქ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ვინც ჩართული არის მათ შორის ევროპის მხრიდან თუ გარედან ამ დახმარებებში, იქაც შეიძლება ხალხი გარეული იყოს ამ კორუფციაში და ეს ვერ იქნებოდა ასე მხოლოდ ესეც სამხრივად, ეს ერთი და მეორე აჩვენებს, რომ ის დახმარებები, რომელიც მიედინება უკრაინაში, რამდენიმე პირის გამდიდრებას ემსახურება. პასუხისმგებლობა სწორედ ის არის, რომ დღეს სამართალდამცავი უწყებები და მთავრობის პოლიტიკა, რომელიც პარლამენტის მხრიდან არის განსაზღვრული და როდესაც ირაკლი კობახიძე ავირჩიეთ პრემიერ-მინისტრად, ზუსტად მაშინ ითქვა, რა იქნებოდა ძირითადი მიმართულებები და სტრატეგია მთავრობისა და მთავარი ერთ-ერთი მიმართულება არის კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. საქართველოს დღეს არის ლიდერი რეგიონში კორუფციის სიმცირის გამო, თუმცა ჩვენი მიზანი არის, რომ ჩვენ ვიყოთ საუკეთესო სამეულში კორუფციის სიმცირის გამო. ევროკავშირის მხრიდან ვერც უსამართლო მიდგომებს და ვერც ორმაგ სტანდარტს ვერ ხედავენ ხელისუფლების ოპონენტები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ სწორედ მართველი გუნდის მიერ გადადგმული ნაბიჯების დამსახურება ის შეფასებები, რომლებიც კეთდება ევროპელი ლიდერების მხრიდან. განსხვავებული შეფასებებია ბუნებრივია მართველ გუნდში, ქართული ოცნების წარმომადგენლები კვლავ უსამართლო მიდგომებზე და არაობიექტურ შეფასებებზე საუბრობენ და ამის დასტური მათთვის მსოფლიო რეიტინგებში საქართველოს ადგილია, მათ შორის კორუფციის მიმართულებით. კორუფციის გამო არ მომხდარა ის შეფასებები, რაც გაკეთა დასავლეთში, ჩვენთან მიმართებაში, არანაირი შემხებლობა და ორმაგი სტანდარტი ვერ იქნება, ხომ მარტო კორუფცია რო იყოს ჩვენი ქვეყნის პრობლემა, ესეთი ანგარიშები და ესეთი შეფასებები დასავლეთის მხრიდან არ გაკეთდებოდა. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ უკრაინაში არის არნახულად მაღალი კორუფციული დონე. ეს იმ დონეზე მაღალია, რომ ამერიკელი კონგრესმენები და სენატორები ხმამაღლა აცხადებდნენ კონგრესისა და სენატის ესე იგი მიმდინარე სხდომებზე ამის თავობაზე. ეს დაკავებები მეტყველებს იმაზე, რომ ვიდრე არ ჩაერია ეს იგი დასავლეთი არ ამოქმედდა ეს სამართლებრივი სისტემა ამ ორგანოს გაუქმებასაც კი აპირებდნენ, ვინც ამას ახორციელებს ახლა. ყველაზე გულდასაწყვეტი ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ როდესაც რეიტინგებს აქვეყნებენ კორუფციულ დონეზე თან დაკავშირებით საქართველო არის ძალიან მოწინავე პოზიციებზე და უკრაინა უმდაბლეს პოზიციებს იკავებს, მაინც ევრობიუროკრატიის ანგარიშებში უკრაინის სატყოფნას უფრო მიუთითებენ, ესე იგი ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით, ვიდრე საქართველოს. ეს არის მართლაც ორმაგი სტანდარტი და მართლაც დაუნახავება იმისა, რა დონეზე წინა ვართ ყველა კანდიდატ ქვეყანას შორის. ბოლო ერთი თვეა უკრაინაში მასშტაბური სპეცოპერაციები ტარდება, დაკავებულია როგორც ყოფილი, ასევე მოქმედი მაღალჩინოსნები და ამ სპეცოპერაციებს ატარებს ანტიკორუფციული ორგანიზაცია, რომლის თავისუფლების გაუქმებასაც ხელი ვოლოდიმირ ზელენსკი 22 ივნისს მოაწერა. რამდენიმე თვის შემდგომ კი ცნობილი გახდა, რომ კორუფციულ სქემებში ჩართული იყვნენ თავად ვოლოდიმირ ზელენსკის ახლო გარემოცვის წარმომადგენლები, მათ შორის მისი ბიზნეს პარტნიორი ქვეყნიდან არის გაქცეული. ცოტა ხნის წინ კი მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ უკრაინის იუსტიციის მინისტრმა თანამდებობაც დატოვა. მადლობა თემის დეტალებით ნანა გოგატაძე საუბრობდა კურიერის პირდაპირ ეთერში. მომავალ წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ პროექტის გადამუშავებული ვარიანტი დღეს პლენარულ სესიაზე გადის. განხილვის შემდეგ დოკუმენტი ბოლოს შესწორებებისთვის კვლავ მთავრობას გადაეგზავნება. ბიუჯეტი წინა წელთან შედარებით 3 მილიარდი ლარით არის გაზრდილი. მასში გათვალისწინებულია ჯანდაცვის და სოციალური დაცვის პროგრამების გაზრდილი დაფინანსება, რომელიც 800 მილიონს აჭარბებს.
წარმოდგენილი ბიუჯეტს ასევე აჩვენებს თუ რამდენად სწორი არის საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა არ აყვევს გარედან მოწოდებებს და არ დააზიანოს საკუთარი მოსახლეობას. ის რომ საქართველოს ხელისუფლება არ მიყვება ამ მტერმოყვარეების რჩევებს და მიყვება ქართული ხალხის ეროვნულ ინტერესს, სწორედ ამის შედეგია გაზრდილი ბიუჯეტი, ამის შედეგია რომ შესაძლებლობა ექნება საქართველოს ხელისუფლებას რომ 2026 წელს იყოს უფრო ძლიერი და მეტი პროექტი განხორციელებული როგორც ინფრასტრუქტურული სახით, ისე განათლების მიმართულებით, ისე სოციალური მიმართულებით. ყველა მიმართულებით გვექნება უფრო ძლიერი ბიუჯეტი, რაც თავარია ეს ბიუჯეტი ასახავს ეკონომიკურ ზრდას, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ ნახტომისებური ზრდა გვაქვს თუ კი შევადარებთ ჩვენს ზრდის ტემპებს მთლიანად კონტინენტზე არსებულ ზრდის ტემპებს. ლერი ბარნაბიშვილი საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილის თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ბრძანება პრემიერ-მინისტრმა 11 ნოემბერს გამოსცა. ბარნაბიშვილი ამ პოსტს 2024 წლის მარტიდან იკავებდა. მართველი გუნდი ოპოზიციის მხრიდან გავრცელებულ დეზინფორმაციაზე საუბრობს, რომელიც რეპეტიტორების საქმიანობას ეხება. იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარემ დღეს ხდომაზე კიდევ ერთხელ განმარტა, რომ რეპეტიტორული საქმიანობა არ რეგულირდება კანონმდებლობით და პედაგოგებს უპრობლემოდ შეუძლიათ მოამზადონ მოსწავლეები და აბიტურიენტები. გარკვეულმა პირებმა არ გაგვირდება რომ პირდაპირ ნაციონალურ მოძრაობასთან აფილირებულ პირებზე გვაქვს საუბარი. საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით ამავდროულად საზოგადოების გაღიზიანებისთვის განსაკუთრებით ძალიან პატივსაცემ პირთა წრეს გულისხმობ რა თქმა უნდა და ადამიანებს, ესენი არიან პედაგოგები. პედაგოგების შეცდომაში შესაყვანად მათ ცდილობენ რომ ინფორმაცია გავრცელონ თითქოს რეპეტიტორულ საქმიანობას კანონი გრძალავს ან რაიმე დამატებითი რეგულაცია არის შემოსული ამ საკითხთან დაკავშირებით სალსახად შეგვიძლია ვთქვათ რომ რეპეტიტორული საქმიანობა არ რეგულირდება საქართველოს კანონმდებლობით შესაბამისად პედაგოგებს შეუძლიათ რომ თამამად მოამზადონ და თავიანთი ცოდნა გადასცენ ბავშვებს თუ არასრულწლოვნებს ნებისმიერ პირს. მუხიანის აგარაკებზე საგზაო ინფრასტრუქტურის და სანიაღრო სისტემის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. თემაზე კახა კალაძემ თბილისის მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. უდანის გამგეობა აწესრიგებს გზას, ასევე 4 ქუჩაზე აწყობს სანიაღვრე კოლექტორს. სამუშაოები სრულდება 2400 მეტრზე. პროექტის ღირებულება 3.600.000 ლარია. დედაქალაქის მერის განცხადებით, დასახლებაში ძლიერი წვიმის დროს წყლის ნაკადის გატარება პრობლემაა და ამ საკითხის მოგვარებას ის მოსახლეობას ბოლოს შეხვედრის დროს დაპირდა. ადგილობრივმა გამგეობამ პროექტის განხორციელება დაიწყო და ნეკრესის, სვანეთის, ერთობისა და ბორჯომის ქუჩის გარკვეული მონაკვეთის გასწვრივ სანიაღვრე კოლექტორს აწყობს. სამუშაოები დაახლოებით 2400 გრძივ მეტრზე განხორციელდება. დაახლოებით 3.600.000 ლარი არის გამოყოფილი აღნიშნული პროექტის ბოლომდე მიყვანისთვის. როგორც აღნიშნე, მუხიანის აგარაკებისთვის ეს პროექტი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ვინაიდან კოლექტორი უზრუნველყოფს მოსული უხინალექის ნაკადის მიღებას, გატარებას. პარალელურად კვლავ აქტიურად გაგრძელდება გზების მოწესრიგება, რათა ადგილობრივ მოსახლეობას კომფორტულად გადაადგილების შესაძლებლობა ჰქონდეთ. ჩვენ დავპირდით იქ მცხოვრებ ადამიანებს, რომ მთლიანად იქნებოდა ყველაფერი მოწესრიგებული, ეს სამუშაოები მიმდინარეობს. ეტაპობრივად ხდება, ძალიან ბევრი ქუჩაა, ჩიხია, თუმცა კიდევ ასე ვპირდებით, რომ არ დავტოვებთ არც ერთ მოუწესრიგებელ ქუჩას თუ ჩიხს, ყველგან შევალთ და ყველგან ჩატარდება შესაბამისი სამუშაოები. საქართველოს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის აღმასრულებელი საბჭოს წევრობის კანდიდატია არჩევნები კოპენჰაგენში ევროპის რეგიონული კომიტეტის 75 სესიის ფარგლებში ჩატარდა. საქართველოს როგორც კანდიდატი ფარული კენჭისყრით დასახელდა. პროცედურაში ორგანიზაციის 53 წევრი ქვეყნის წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. კონკურენტებს შორის იყო რუსეთის ფედერაციაც. კენჭისყრისას უმრავლესობამ ხმასწორედ საქართველოს მისცა. ქვეყნის სახელით პოზიციაზე წარდგენილია მინისტრის პირველი მოადგილის ირაკლი სასანიას კანდიდატურა. ნომინირებული კანდიდატების წარდგენა დაცვის მსოფლიო ასამბლეაზე მაისში მოხდება, რის შემდეგაც გაიმართება დამტკიცების პროცედურა. საბჭოს აქვს ძალიან ფართე ფუნქციები, დაწყებული გენერალური დირექტორის
ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის გენერალური დირექტორის დანიშვნიდან, შემდგომ მთელი ყველა იმ მნიშვნელოვანი პოლიტიკის განსაზღვრა და უზრუნველყოფა რომ მოხდეს მისი სწორედ და დროული იმპლემენტაცია, ბიუჯეტების განხილვა, ყველა იმ გადაუდებელი შემთხვევების სოფლიო დონეზე, გლობალურ დონეზე გადაუდებელი ჯანდაცვისი ხიფათების გააზრება, მათი კოორდინაცია, ასე რომ ფუნქციები საკმაოდ ფართე და ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოს და თურქეთი ინფრასტრუქტურის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაზე მსჯელობენ. რევას ოხაძე დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით თურქეთშია. ის თურქ კოლეგას შეხვდება, ასევე დაგეგმილია სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის მსხვილი ობიექტების მონახულება. ანკარაში ვიზიტის პარკლებში პირველი შეხვედრა ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ თურქეთის სახელმწიფო წყლების სააგენტოს დირექტორთან გამართა. თურქეთი ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა არის დღეს მსოფლიოში თანამედროვე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების კუთხით. ჩვენ ასევე ადგილზე გავეცნობით მიმდინარე ინფრასტრუქტურულ სამშენებლო სამუშაოებს და დავინახავთ უშუალოდ პროცესს, თუ როგორ იმართება მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები. ჩვენი ქვეყნის საჭიროებიდან და საუკეთესო პრაქტიკიდან გამომდინარე აღნიშნულ გამოცდილებას, ტექნოლოგიებს და მიღწევებს აუცილებლად გამოვიყენებთ მიმდინარე და უახლოეს მომავალში დაგეგმილ პროექტებში. პირველ რიგში ძალიან სასიამოვნოა, რომ საქართველოს ინფრასტრუქტურის მინისტრი დელეგაციასთან ერთად იმყოფება ანკარაში. ჩვენ გვაქვს სურვილი და მზად ვართ ჩვენი ტექნიკური გამოცდილება გავუზიაროთ ჩვენ მეგობარ ქვეყანას და მის შესაბამის სპეციალისტებს აქ თურქეთშიც და ვესტუმროთ საქართველოსაც მათი პროექტების გასაცნობად. დავით ჩონღულაშვილი სამინისტროსა და მის სისტემაში შემავალ უწყებებში ანაზღაურებადი სტაჟირების სამთავრობო პროგრამის პარალელში დასაქმებულ ახალგაზრდებს შეხვდა. მინისტრმა სტაჟირების შეკითხვებს უპასუხა და სამინისტრო საქმიანობის შესახებ ისაუბრა. ჩვენ სამინისტროს ფარგლებში დიაპაზონი თემების და სპეციალობების არის ძალიან ფართო და ძალიან ვრცელი, ზუსტად ამას მოწმობს ის პროფესიები, რომელთაც დღეს წარმოდგენილები არიან სტაჟიორები სამინისტროში და მინდა რა თქმა უნდა მათ წარმატებები უსურვოთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ახალგაზრდა, ვისაც აქვს ინტერესი სტაჟირების გავლის და თავისთავად ცხადია ჩვენი სამინისტრო მზად არის მაქსიმალურად ხარში დაუდგეს თითოეულ სტუდენტს. ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია, როდესაც ამხელა კომპეტენციის მქონე სამინისტროს პირველი პირი ხვდება სტაჟიორებსა და სტუდენტებს, შესაბამისად ეს ძალიან დიდი мотиваციაა ჩვენთვის და ასე ვთქვათ დასაფასებელი, როდესაც უშუალოდ შეხება გვაქვს მინისტრთან, მისგან გვაქვს შესაძლებლობა მოვისმინოთ ის პოლიტიკა, რასაც სამინისტრო ატარებს. ახლედიანმა კახეთში სამოქალაქო ინტეგრაციის სკოლა გახსნა და მხარის რწმუნებულთან და მუნიციპალიტეტების მერებთან შეხვედრა გამართა. სახელმწიფო მინისტრმა ახალგაზრდებს უწყების საქმიანობა და ხედვაც გააცნო. სამხედრო პროგრამის ფარგლებში მონაწილეები მიიღებენ, მათთვის საინტერესო ამოწურავ ინფორმაციას არებ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც არა მარტო გააფართოვებს მათ ცნობიერებას, მათ შორის სამოქალაქო ინტეგრაციის პრიორიტეტებზე, არამედ შეუქმნის მათ შესაძლებლობას, რომ მიიღონ სასარგებლო გამოცდილება და უფრო აქტიური როლი ითამაშონ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. მნიშვნელოვანია, რადგან ასეთ პროექტებში ეთნიკური უმცირესობის მქონე ხალხი უახლოვდება ერთმანეთს და ეს ყოველივე კიდევ უფრო მეტად ხელს უწყობს დღევანდელობაში მათ ინტეგრაციას. ხეთყის უკანონო მოპოვების და ტრანსპორტირების ფაქტი გამოვლინდა ქვემო ქართლში. შემთხვევა ბოლნისი დმანისის ტყეში დაფიქსირდა. მანქანა დალუქულია, უკანონო მოპოვებული ხეთყი კი ბოლნისის საქმიან ეზოში. კანონდარღვევის მიმართ შედგა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, ქვემო ქართლის სატყეო სამსახურის თანამშრომლების მიერ დაილუქა ავტოსატრანსპორტო საშუალება, ხოლო უკანონოდ მოპოვებული ხეთყი გადატანილია შემდგომი განკარგვის მიზნით ბოლნისის საქმიან ეზოში. რისხვა სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე. რუსთავია 2.G კურიერი კი გემშვიდობებად 3.